დღეს Prime House-ში. მოვწანდი. როგორი ლამაზები ხარ თუ ყველა და. მოხუცდა თავშესაფარმა Prime House-ელებს უმასპინძლა. მისხავს მეტი გული შემატყიხავს. ეს არის შეურაცხყოფა პირველ რიგში. შეურაცხყოფა კი არა, ბიჭო, ჯანსაღად ვიმოწოდე, ჯანსაღად. ამიტომ დიასა და ირაკლი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ეგ რომ მე მქონოდა ძმა, ეგ რომ მე მქონოდა, მე მილიონ ხმას ავიღებ და ლაიკ დისლაიკის ხმის მიცემა სულ უფრო დრამატული ხდება. რა ვიცი, ჩემი დასმას დაუმსახურებელი იყო ადრე, მე შენი დასმა არის კიდე დაუმსახურებელი, დაუმსახურებელი ხო არ იქნება. აგძელეთ როგორც იყავით, როგორც ხართ. იყავით, კაცო, მე რაც ფაქტი დავინახე, იქნება მე ჩემი ადამიანი, ადამიანის ფაქტორი, რეაქცია მქონდა, ასე რომ გააგძელეთ, კაცო, არა მაგრამ თამაში დაიწყო? თამაში დიდი ხანია დაწყებული. ვა, მერი. კარგი, Prime House. დღეს 23 საათზე.